მინდა გითხრათ, იცით ახლა დღეს ვიყავი პასაჟიათ რააც არ არის. დაკეტილია იცით ყველაფერი. ყველაფერი დაკეტილია. რა დაშო აი ხალხი, თათო გოდით აი გავყვეთ ხარ რა. ეცავს არ მისმის მეტი. აი ამ არჩევნებში შარი რატო აი კიდეს ამ ნაცემმა? მაგას არ აქვს მნიშვნელობა. არა, არა, ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგას არ აქვს შარს როცა ეძებ აი კიდეს ესია რა. ეს ადამიანები როდესაც წავიდნენ ხალხის მოტყუებაზე, მოდი მარტივად ვილაპარაკო. შედეგი რა არის? რატო ამაშები? ამაში, ამაში აი ლომის წვლილი მიუძღვის. ეხა დღეს რო ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად მოდით მარტივად ვილაპარაკოთ. დათო ეცავს რა. ნოემბერში შარშან როდესაც გადააგდეს. აბა, საკონსტიტუციის ჩააგდეს. ანუ 20 ივნისის შემდეგ რომ ადამიანებმა გადააგდეს, ეს ხო იმის მანიშნებელი იყო, რომ ამ ადამიანებს არ უნდათ ძალაუფლების დათმობა. ანუ რეალურად ვერ მართავს ეს გახარია რა, ახლა ეს გახარია, სადღაარი კაცო, გახარია და ამთავრეთ, აღარ არის გახარია, ვсё მორჩა. რა არის, ნუ ოფიციალურად ხო ბიუჯეტი უნდა დაეხარჯა და ეს მოდი მარტივად შევხედოთ 3 მილიარდი დოლარი გახარიას მოსვლით დაიწყო პრემიერ-მინისტრი, რაც გახდა და დგინდა თავდაცვის უშრეების მინისტრი, თუ რა აქვია, რაც იყო რა, შინაგან საქმე და მინისტრი და პირველი ვიცე-პრემიერი, რაც გახდა, ამ ქვეყნის პრობლემები დაიწყო. აი ეგეც არის რეალურად რა. ეს არის კაცი, რომელსაც ეგრეთ წოდებული ფარტი არ მოყვება რა. მისი ყველა ქმედება ფეთქებადია, ჩემო კარგო. პოლიცია დააზიანა, ისეთი შეურაცხყოფა მიაყენა პოლიცია ხან იმაში პანკიში ცემეს, ხან არა ბატონო, ჯერ თვითონ პოლიცია აცემია. ხო, მაგალითად, დაგვიჩაგრა პოლიცია, ღირსება აყარა პოლიციელებს. ანუ რამხელა პრობლემის წინაშე დააყენა, შეურაცხყოფები აატანია პოლიციელებს. რატო რო ის 50 და 100 ლარი რომი? ეს პოლიციელია, ჩემო კარგო. ამას შეურაცხყოფის ფასად კი არ უნდა უხადო ფული, ამას ფული უნდა უხადო, რომ ის მან ღირსება დაიცვა სამ ქვეყანაში. სწორია და წესი. თავდაცვაში ღირსება უნდა იყოს, ოფიცერი თუ შენ იმაზე გადაიყვანე, უღირს საქციელში, ფულს გადაგიხდიო, ამ ქვეყანას აღარაფერი აღარ ეშველება. დათო უკვე აღარ შველის ბაბატია რა. და მოდი მარტივად. ერთავს ბაბატეს შენ. კი ბატონო. მაც არის, შეკითხები და მას მევინე რა. ჯო ლოგიკაში არზის დათო, არ აზის რა. აი რომელმა იდიოტმა ურჩია ამათა რომ გააჩერეთ ეკონომიკავა. ერთავს რა, ერთავს დიდი ბოდიში. მე უკვე რა, ტონა ნახევარი დავხარჯე ბენზინი. რატო უნდა ვატარებ? რომელმა ურჩია არის ციტ? სამმა მუშკეტერმა არ ურჩია. აი სამი მუშკეტერი. ეხლა აი მოდი მარტივად ვილაპარაკოთ. აი თვითონ როდესაც აი თვითონ ალაპარაკეს თქვე თვითონ მე ჩვენ და ეს ერთუც ერთუც მაგათი რეკომენდაციები წამოვიდა აბსოლუტურად და მე ვნახოთ. მაგათი ისინი შევამოწმოთ. რატო გამდიდრდნენ ეგენი კაცო? სხვათა შორის ბევრი ამბობს. კითხები ხო მაღაზე უნდა დაისვას. რა ნიშნავს? მე თუ ღარიბდები, მე თუ ყველაფერს. ეხა მოდით კიდე რატომ და აი ჩვენ ლაპარაკობთ ჩეშენების პერიოდში საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებით. ანუ შენ როცა საზოგადოებრივ ტრანსპორტს ყოლი აკეტავ ესე დროს. დააკეტადე და გვიტირა რა. ანუ ადამიანს აკარგიებს შემოსავალს და გადაადგილების საშუალებას უძვირებ. იმის მაგივრად სახელმწიფო რო გაიძახის ეხლა რო დაგეხმა 200 ლარი ამას კინუ ეხმარება. ის 200 ლარი ტრანსპორტს გადაეხმაროს, მეტი ტრანსპორტი ამოძრაოს. ადამიანებს გადაადგილება გაუადვილოს და საშუალება მიცეს ფულის მოპოვებას. ეხლა მე მინდა ხალხო გითხრათ რომ შესვენების დრო და თუ თქვა რომ ტრანსპორტის ხარჯებს ვერაოდისო მერიაო და ვერაოდის. რა ჩვენი ბრალია და? აბა, იმიტომ რომ ქვეყანას ფული არ აქვს. ბატონო და გაემუთაო პოლიტიკი. 3 მილიარდი დოლარი, რა უყო? აბა, ვინ მოიპაროს მერე? დათო, მერე ახლა მე გეუნები, მე ზარალობ. მაი დამის თუ კამ აი მაგ კარო. მარტო თქვენ კი არ ზარალობთ. ნებისმიერი ადამიანი, ვინც მიდიოდა სადღაც ტრანსპორტით, დღეს რო ვეღარ მიდის, ან ვიღაცა მეზობელზე მათხოვრება. აა კაცო, მე ხა ჩემ სამსახურის მაგალითზე ვიზახე. 32 კაცი დილას მოყავს მთელი თბილისის რა გეოგრაფიას ეპირად ვისწავლე. ოღრო ჩოღრო გზები ყველაფერი დავისწავლე უკვე რა და მომყავს და მიმყავს. ამას საზოგადოებრივი ტრანსპორტი ახერხებს. მაღაზია რომელიც პროდუქტით ვაჭრობს, კაცო, იქ რა ადამიანები მანქანით მიდიან? და გინდას თავისი მანქანით მომიდის? ანუ გამოვიდა რომ იმ ადამიანს რომ ხარკი ეძება. ხო და მიზეზი რა არის მეთქე? რატო დაკეტეს? რაღაცა იდიოტობა იყო. უცნობინობა. ბატო, მერე დაასხედა. ეკონომიკის არ ცოდნა, ბატონო და ერთი მეორე ჯარტი. ერთი წავით რა სამშაბათამდე, ესა ბოდიში პარასკევამდე შენ ჯერ კიდევ დეპუტატი ხარ.
Meure cara, mas é economista ministro verde, não se maga. É economista. Premier ministro verde, não se maga. Não há acusação binot, mas ainda há todo o lugar que é verra. Quando logo ronda acusação binot, bate no dado. Arministra política. Rodesat, quando gamar juba te chlamé, magi to geune bitra. Realura, cê problema me, rato vidza chiro, Dimesi zamtristina shevdgevart. Vart kera, vart, ai basho. Gevart, gerard datsqebula meti. Aris dato ukve aris petkero, gznob ra ro, aris akha metsqo. Batono David, es geunebi ro qvavilebi ametki, katso qvavilebi. Im dges magas ukhsidi, a rodesats archenebis sin kokakvirgvelias samiqva da utkhari, gakhsot metki da, kho, aba ar jeroda mashu, rato ar jeroda, tkve da lotsvilebo. Septembershi da agvistoshi chanda, ukve ro es ikneboda. Kveqanam dasqna ver gamoitana, ქვეყანამ რეალურად ეკონომიკის მოტრიალება არ დაიწყო არაფრისკენ. Როგორ შეიძლება შენ ისე მშვიდად უყურებდე 300,000 სამუშაო ადგილი გინადგურდება ქვეყანაში და შენ ამას უყურებ გულგრილად. Ანუ 300,000 სამუშაო ადგილი ამ ქვეყნისთვის ეს რა არის, იცი? კატასტროფაა, დათო რატო და ლაპარაკი. ამერიკისთვის არის 300,000 სამუშაო ადგილი კატასტროფა. კატასტროფა, სიმხელა ქვეყანა და მაგათვისაც დიდი ცუდი. შენ საქართველოში, როდესაც 300,000 სამუშაო ადგილი გინადგურდება, ადამიანი ზიხარ და თარდი არა გაქვს არაფრის. და იძახი რომ წარმატებული მენეჯერი ვარო და მსოფლიოში წარმატებული და რას აკეთებ? ეხლა იძახიან აუ შეცდომა დაუშვით რომ სასტუმროები ისევ სისულელეს იძახიან. ანუ დანაშაულს იძრაში ხედავე რომ ვიღაცა სულის მოთმის საშუალება მიცეს. Ანუ გამოვიდა რომ სული არ უნდა მოითქვა კაცო მე ეს აი სულ მოუთხველი ჩახუტული დახუტული ქვეყანა არაფერი არ აკეთო და კეთების გულისთვის ციხეში რო გიშვებდნენ მაგის დედავატირე თავისუფალი კეთების გულისთვის ეგეთ ვიცამ და კავშირი და აგერ კორეა ესა რა ქვია ჩრდილოეთ კორეა და რა ვიცი ესეთი ქვეყნები მაპატე რა გოში მაგისანა ქვეყნის დაბრუნება ნამდვილად არ მინდა მე აი ხალხო მინდა გითხრათ არის თქვენი ცი თუ არა ეგე 600-მდე ადამიანი დაუჯერიმებიათ გუშინ წინერელი მონაცემები. 800, 900, 1000-ია ყოველდღე რა ვიცი. მანქანები დააჯარიმეს. რატომ დადიხარო იმით 9 საათს შემდეგ და 560-მდე ადამიანი დაუჯერიმებიათ ნიღაბი რო არ გიკეთებ. ესა ბიუჯეტი შემოსავალი. რა თქმა უნდა. სისული. კამერები, ისინი ყველაფერი რო აჯარიმებს სამხავს, აბა რას გეუბნებით? ეს კატასტროფაა. თათო კატასტროფაა. და მით უმეტეს ამ დროს რო შენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს აჩერებ. ანუ გადაადგილების ორგანიზებული გადაადგილებები არ ხდება. მაგას ვიდახი გაზაფხულზეც. ხალხს გასვლა უნდა გარე. ქალაქი ორგანიზება გაუკეთე, გამოაცხადე რომ ამ დღეს დისტანციურად გავა ეს მარშრუტი. Tu ragazza დააწესე, გადასახადი ოღონ დააწესე გონებრივი, აი აზრი როი კონდეს რომ ამ ადამიანებს ვისაც უნდა გადაადგილება, საქალაქთა შორისო გადაადგილება გააჩერეს. აი რა უფლებით გააჩერეს მეთქი დათო არა აქვს ამის უფლება რა. ბარებს საზღვრები დააყენონ და რაღა აი ამას როცა უყურებს ეხა საღად მოაზროვნე ადამიანი, წარმოიდგინეთ ეხა როგორი პრობლემაა ხო ადამიანს უნდა ეს მთელი ჩვენი ქვეყანა ერთმანეთთან ეკონომიკურად არის დაკავშირებული. Და შენ ამას უთიერთ ანუ შენ არაძლევს საშუალებას მე შენ გეტყვიდა ყველა წერტილში ისე გაქ მიტანილი ყველაფერი რო ადამიანს მთელი საქართველოს ჩამოდის თბილისში რაღაც საყიდლად პატარ რაღაცა აქიდან ეძდება ყველაფერს მაგას გეუბნები ეს ეკონომიკური კავშირების თბილისის გარშემო რო დაინგრა ეს კოლაფს გამოიწვევს დეფიციტია ყველაფრის უკვე რეალურად და ბატონო ბოდიში რა ახლა მაგრამ თავარი პრობლემა რაც არის ეკონომიკის ბატონო დავით ჩვენ მივდივართ ახლა პოლიტიკაში მიდის და პოლიტიკაში მივდივართ თავარი გამოწვევები რაც არის ჩვენ მივდივართ ყველაზე მთავარ იმაზე არ ვლაპარაკოთ რასაც აი დავიბალე ამას ვლაპარაკოთ კიდე რა უარესია არა აი თავარი რა არის რა როდესაც შენ გიჩერდება სამუშაო ადგილები ფული კარგავს აზრს, ფული ხდები დრას ნიშნავს. აი თელი უბედურება ის არის რომ რაც ფული რა როდის არის საჭირო, როცა შენ რაღაცას აკეთებ. Tu pu arapes araketeb is puli khagaldia katso ese kveqanas kinao e puli ras nishnas me da tken etmanetan sakredito valdebulebebis angaris tsorebas vaqtet magdi anu shen me ragats movaleoba unda gamiketo da miamashi unda gadagikhado me es puli unda miwigo vigatsas ro gauketeb anu bmashi vart rotsa aravin agarapes agar vaqetebt
Sorry. Tu vigați că eu nu mai gata gîți ora slasă. Da, se copa ora slasă. Ara, ara, sva nișonuba. Anu, gămovida ro, țuen, arapet da vigața, vins dres im 200 larisas aketebs. Ho. Șehu imas clav, imis romas. Absolutura usargeblos ști im adamianis, vis imitoro. Is cați zis da picrops. Rahato vișromo me tu vrebulo pamaši ora slasă. Imitoro, ager ziz batoni Daviti, ziz meore Daviti da oras lars gebuloben uzakmurobashi. Anu automaturat adamiani gadis da gamodis ro shen sakhmtsipo romelsats shemosavali puli gichteba mkholod da mkholod legitimuri puli rato ari sakhmtsiposhi monetarul politikas rato izakhian kho და სამუშაო ადგილებს რატო თვლიან რომ გადასახადების სახით შედის ფული ბიუჯეტში? ერე შევა ბიუჯეტი? აბა თუ არავინ არაფერს არ ვაკეთებ გადასახადი ხო არ წარმოიქმნება. ანუ გამოდის რომ ფული იქ კი აღარ შედის, ფული უკვე კუპონიზაცია ხდება ამისი და გავიგე რატო და ჩვენა გვეშველება ერთავს რა. მაგას ვიძახი რომ ურთულესი პრობლემა ეგარი რომ ამისენი ერთავს დიდი ბოდიში რა. მე ხა უსმენდი ამ იმას თა რა გვარია ეს აღმასკომის დივანი რო. ამ თავრობამ გაგვაკოტრა Idiotoba Chaidines, Marchiro, is a Carantishim works. Yes, it was Idiotoba Chaidines, Idio Carantishim works. Ama Tunda, Romato, Tauchito, Nishnika, is any ram. Gating a bishish is Gamuchakitis. Is your dato arari ragazas, what's are you? Me vera of Tabi Medkira. Swam Tarobounda, I chun to Isavam Tarobas, I chun. Is Taroba, I'm Taroba, I'm Taroba, it's a Tato Pact Geunebi, Gaunjobeseva, Gwinda Economy. She sees Gadahed, it's a parliament to see us. Kazuda him have Gadahed with cartulus and Sahed Laparagos. Fins, Rames, Sik, Azrians, Laparago, the cartulus and Colagamorilla. Is a Rakrevas Roberto is Kaharia, Huam is Dido Statiari, the S. Meoric, the Dresgans had ever talked to Ziris Trismeti, Amatman, Ziris Trismeti, Atharis, Rada Gamut Hares, Sabolo Janshi, Isk Makopili, Rosi Zemudan, Werktebaro, Mazgamut Hares, Ziri, Quella Perido Mutan is the Ironeve and Ekashens Garishesarga. Tips Armuts on the art television comes for Bulasu, it's after art party as you got art. Who are Shaleba Quellas? Შენაირად ფიქრობდეს კაცო? ანუ გამოვიდა რომ როცა ეს სიტუაცია წაიყვანეს ამ მიმართულებით დაანგრიეს ის რაც ამ ქვეყანას თვითონ დაანგრევა მერე ბიზინა ამითი და ქართული ოცნება მოკვდება დათო ორდენში აფარია და რომ მეუბნებ ახალი მთავრობაო რა ახალი მთავრობა სახელ და გვარი მითხარით მითხარით ახალი და გვარი როგორ შეიძლება ხო იცნობ პოლიტიკურ სპექტს იცნობ ყველას მითხარით ეხლა ის ვინც წერია იქ ვირისი გამკეთებელია Parlamenti Paraskevs Rogorskis sheigribeba pirvel rigshi dakomplekteba to jandeba mere onda uqaron keche akhal mtavrobas kho me da vis dasvamen riti dasvamen puli magis mitsagardebeli ar mogtsen bato chven chven gvatsbukhebs es sakhetsipo onda ragatsi da bijeri bato david sakhels da gvar tken kho nakhet ro kvirikashvilis mere premier ministri agara samkhvanasa bakhtadze iqo da premieri ariqo es gakhta da პირველი ვიცე-პრემიერი იყო, ბევრად გავლენიანი და ბევრად ცეთ ფიგურა იყო, ვიდრე პრემიერი და ბოლოს აი სული მოიტყვა ამ ქვეყნის გაყოლებაში და ამ ქვეყნის დაკეტვაში. პრემიერ-მინისტრი რო ყველაზე ცნობილი იმითი იქნები რო ყველაზე მაგრა დაკეტე ქვეყანა, ანუ არაფრის კეთებაში რა. 25 კაცი ავადდებოდა დღეში. ხო, არაფრის კეთების პრემიერ-მინისტრი არის რა. აი როგორც კი რამია საკეთებელი, მის შედეგები უკან მიდის. ჩაკეტვა, რეპრესია, ჯარიმა, იცოცხლე. Magashi Zinari. Anu gamovida ro usakhmurobis da gacherebis premier-ministria. Rato gacherben, gagvarqe, dato da katastrofa, dato seriozuli problema gvak chven. Es an samokhalako omamde miqvans, an Rusetis shemova aka. Tsan sashishi isa, poni aris da me laparakudi ai imamde rakvia reklamamde ro ყალიბდება აქ ღარიბი ადამიანების ახალი ფენომენალური ანუ ხალხი რომელსაც ჰქონდა შემოსავალი რომელიც არ იყო კისერზე ჩამოკიდებული სახელმწიფოზე თვითონ ინახავდა თავის ოჯახს საკუთარ თავს საკუთარ საახლობლოს და ფულს კიდე იქით იხდიდა სახელმწიფოში ეს ადამიანები გააჩერეს ამათმა მოტივი ანუ ამ ადამიანებმა იციან საკუთარი უფლებებისთვის ბრძოლა აი ეგ არის ყველაზე დიდი ხიფათი მეთქი მე მაგიტო ვიძახი ისინი იცავენ ამ ქვეყანაში სტაბილურობას და გარანტიას მაგრამ ის თუ ხდება უკვე მე ამბოხე და ის თუ იწખებს ბრძოლას აი ეგ არის პრობლემა ანუ ის ვინც რაღაცას იცავდა ის რო ხდება რომ დღეს მას
აღარ ქონება აქვს. ხო, ხო. ბანკში აქვს ჩადებული და პატრონი არ აყავს და ბანკი წაიღებს. აი ეს ბანკანები ანუ რეალურად ეხლა შეხედეთ როგორი რაღაც არის. როდესაც ჩვენ ესეთ სიტუაციას ქმნი. გამოდის რომ ბანკირი, რომელიც არაპროფილური საქმიანობით არის დაკავებული, კიდე უფრო მეტ უპირატესობას ღებულობს იქიდან გამომდინარე რომ მან იცის რომელი საქმე დარჩა დღეს მომგებიანი და იმ საქმის მითვისებაში და წეხმარების შენ. ანუ კონკურენციას როცა ზღუდავ და როდესაც შენ აბსოლუტური დისბალანსი გაქვს უკვე, რაც უფრო ნაკლებად არის ეკონომიკა უფრო კარგად მუშაობს, რაც საზოგადოებაში განსხვავება ფინანსური შემადგენლობის ნაკლებია, ხო? ანუ დისპროპორცია დიდარსა და ღარიბ შორის, რაც ნაკლებია ეკონომიკა კარგად მუშაობს. როდესაც ერთს აქვს და მეორეს არ აქვს, იგი ვერაფერი ვერ მუშაობს, იმიტომ რომ რეალურად დღეს ჩვენ მივედით იმაზე კი არა, დღეს გაჩნდა მთავარი პრობლემა, იდეის პრობლემა გაქვს. ფული რაში ჩაიდოს, ანუ სამუშაო ადგილი რამ შექმნას. აი ამას ვეღარავინ ვეღარ ფიქრობს. აი პრობლემა რა არის? 10 წუთი დარჩა ხა და დათო დამღალე, გამაგებინე. დღეს ხო შეიკრიბ ამ თემებზე საერთოდ მიდის ამ ოპოზიციურ პარტიებს. კარგეს ქართული ოცნება. შეიძლება შესვლა და 11 დეკემბრის გითხარით რაც არის. არა დათო, აქ სერიოზული პრობლემებია, იცი მე ხა რო უკვიდები. აი პრობლემები რაც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ ხა იქ არის სხვა სხვა პოლიტიკური ძალები, რომელსაც აქ თავიანთ შეხედულებები აქვს. ყველა იმას კი არის ზიარებს. მე მაგალითად ვფიქრობ რომ ესე დროს დღეს თავარი დაწერთვა უნდა გადავიდეს ა ჩვენ სახელმწიფოს იმიტომ ვინახავთ, იმიტომ ვაშენებთ სახელმწიფოს, რომ კრიზისი და გასაჭირი როა სახელმწიფო უნდა შევინახოს ჩვენ. და არა თავისუფალმა ბაზარმა, რომელიც ყველაფერს დაარეგულირებს, ხომ მივედით დარეგულირებულზე აგი რა. მე ვეღარ გავიგე თუ თავისუფალ ბაზარზე მაგ პრინციპით მაცხოვრებ, მაშინ თავისუფლად მაცხოვრე, რატომ ზღუდავ ხო ერთმანეთთან? ანუ გამოდის რომ როდესაც ჩვენ სახელმწიფო იღებ ბერკეტს ჩემი შეზღუდვისას მართო ყველა ჩემ უფლებას, რომელიც კონსტიტუციამ აქვს მონიჭინიჭებული, მაშინ იმის პასუხისგებლობაც აიღე საკუთარ თავზე, რომ მე შემინახო და ჩემი ცხოვრების დონე არ გაუარესდეს. და როდესაც შენ ამას ვეღარ ახერხებ, გამოდის რომ ავიდენ მაშინ, ანუ მოდელია შესაძლებელი. არ ვიცი ვინ შესწვის ამოდეს, მე გეუბნები ხარ. აი დღეს ჩემო მძღოლმა მთხოვა იქ მუხურში მყავს, ძალიან კაი ადამიანი არის ერთი და გეგებო თაფლი გამოაგზავნ დაურეკე იმ კაცსა და 24-მდე ავტობუსი მარშრუტები აღარ დადისო და თუ დამისტისო 24 დეკემბრამდე. ნუ ესე იგი იმასაც აღიმშილებენ იმ მუხურში ვინ ცხოვრობს. რა თქმა უნდა, ამასაც პრობლემა თაფლი უნდა და ქონოდა ამ დეკემბერში. კიდე ერთი რა, ეს არის ჩაჭრეს ყველაფერი. ეს არის ურთულესი პრობლემა, ბატონო დავით, რომელიც არ გაიხსნება. სპეციალურად აკეთებენ და თუ აკეთებენ, აი რა. სპეციალურად სულელი აუცოდინრობით აკეთებენ. მე დღეს რასაც უყურებდი, კაცო, თურნავა, რასაც ლაპარაკობს, ადამიანებს გონიათ, რომ ერთმანეთს რო ატყუებენ იმ ბუღალტერიის ციფრებს, რო დახატავენ. გამოდის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და იძახის ინფლაცია უახლოვდება ნიშნულს. კაცო, შედალოცილო ამას რომ მეუნები და მე რო ერთ ყურში შეუშვები და მეორე შევა, ეს ხო იმის მანიშნებელია, რომ ამ ქვეყანაში პირველადი მოხმარების საგნებზე გაიზარდა კატასტროფულად ფასები და რასაც ვერ ხიბლობ იმაზე, რომ ცირდება, ანუ დეფლაციური პროცესი, ანუ ცხოვრების დონის ვარდნა დაწყებული და შენ მე ჯამში მითვლი, რომ დაიწია ინფლაცია. ინფლაცია კი არ დაიწია, ვეღარაფერს ვეღარ ხიბლობ და იმიტომ არის ფასდაკლებები არანორმალური და გაუფასურება, ყველაფერს ხდება. აი ეს არის და ეს არის ყველაზე მძიმე პროცესი. კაცო, აი ღონდა თუ არიციან 90-იანი წლების თავი დაანებონ. 30-იანი წლების არსებობდა მე-20 საუკუნეში. წაიკითხონ რა პროცესები იყო. ეს პროცესები იყო და ეხლა კატასტროფული დღეს ან შეხედონ ამ საფონდო ბირჟებს და შეადარონ კოეფიციენტები. დღეს ესეც აიღეთ და წაიკითხეთ, მოემზადეთ, იმიტომ რომ ეხლანდელი კოეფიციენტებით ფული გაცილებით მეტია საფონდო ბირჟებზე ვიდრე 30-იან წლებში და მაშინ ზუსტად ამან გამოიწვია კრიზისი, იმიტომ რომ გადავიდა ეკონომიკურ კრიზისში. ანუ ამას თუ არ აანალიზებ სახელმწიფო და რითი გამოვიდა მე ამერიკა იმ კრიზისიდან, რითი გამოვიდა ევროპა კრიზისი, ანუ პრაქტიკულად რუზველტი ვინ იყო მემარცხენე სოციალისტ სახელმწიფოს ის იყო და რეალურად სახელმწიფო სამობილიზაციო ეკონომიკა იყო 47 წლამდე ამერიკაში 1947 წლამდე სახელმწიფო გეგმარებით მიდიოდა ყველაფერი, სახელმწიფო ქმნიდა კომპანიას. მეცაც გეტყვი, ფირმების მოგება მხოლოდ იყო 10%. ეხლა 60 და 70 არ პირველ და ზოგს 100-ს აქვს კიდევაც და არ ფედა მოგები შემოსავალი ეკონომიკა იყო ბატონო დავით. გააკეთონ ამათ რა 8 წელი ხო არიან. რაღაცა გააკეთონ დათო.
Onda gaqeto, raqamzada. Batoro. Onda gaqeto ki ara amal magas vizakhiro, eseni verapersoni gaqetebeli. Vigatsa. Mashi vidisans khvebi. Visats iluzia akro, raqatsa. Me imito vizakhi. Tu chven ar ekhla qela momdgari ari da tken izakhit. Ai ekonomika miguqans politikastan. Anu politekonomia, kho? Romelits ratomghats gaqta mere dasatsini sagani da qela davtsinodit da iqo raqatsa, imito ro ideologiuri ga Чо им кацма ро дацера модит мартиват вилапаракот агер ари ეხა адам смити რომელიც ითולהбат თითქოს ამ რასაც адам смити რო კაპიტალი გამოდის იმ გარემოდან სადაც არის და შედის ახალ გარემოში და იქნის კონკურენტულ ანუ სანამ ამ კაპიტალს ქონდა ერთი ადგილიდან გამოსვლის საშუალება და მეორე ადგილზე შესვლის და სანამ ის იქ ახალ სადაც შედიოდა იქნა დამატებით ღირებულებას ანუ ეკონომიკას დიდა მანამდე ამ მაგრამ იმანას დაწერო დედამიწა ამოწურვადია კაც თავისი ბუნებით ტერიტორია არა კაპიტალისტური გარემო აღარ არის ამ ქვეყანაში ყველგან შევიდა გამოთანაბრდა და ვეღარ იზრდება ამიტომ არის მივედით იმ კრიზისამდე რომ ეს მოდელი აღარ მუშაობს ანუ ამოიწურა შედალოცილო როზი ხარ დღეს და ნათია ტურნავატი მელაპარაკები რომელსაც წარმოდგენა არა მხოლოდ და მხოლოდ პრივატიზაცია და მოპარვის მეტი არაფერი არის ეკონომიკასთან მიმართებაში იმიტომ რომ ის ემსახურებოდა ყოველთვის კონკრეტულად რომელიღაცა ჯგუფს ხან ერთ ჯგუფს ხან მეორე ჯგუფს ყავს გახარია რომელიც იყო ეკონომიკის მინისტრი ამ ქვეყანაში და ერთი ინიციატივა არა აქვს ბატონო დავით შემოტანილი მისი მინისტრობის პერიოდში არაფერი გაკეთებული არა აქვს როდესაც შენ ყავს ფინანსთა მინისტრი რომელიც უბრალოდ ბუღალტერია. ო, ხო, თემისი. აი, ჯეოსერი ბუღალტერია. ბუღალტერია არა, ნიშნულო, პრინციპი ბუღალტრის და მინისტრის ეს რადიკალურად განსხვავდება რა. ანუ აბსოლუტურად წარმოდგენა არა აქვს. ის უყურებს აი ამას, როგორც თოლბიკებს, როგორ დასვას ბალანსი, როგორ გამოიო, ბალანსი გამოყავთ ქვეყანაში. რეალურად სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელიც ყველაზე მაგარი წამყვანი დარგი უნდა იყოს, არ ყავს. შემოკრა რა და ჯანდა ესა სოფლის მეურნეობა ყოთ არის. არა ყავს. მოდი გავყვეთ რა, კიდე რაც არის. აღარაფერზე აღარ საუბარი აღარ გვინდა ჩვენ რომ ის რაც ამ ქვეყანას სამუშაო ადგილებს უნდა უქმნიდეს, ცხოვრების დონეს უნდა წელდეს, არაფერი არ არის. რეალურად გეუბნებია რომ ანუ რაზე გველაპარაკებია რომ პურის ფქვილს თუ იმას დავასუბსიდირებ. ო 10 ბილიონი ლარი რა არის წვილმარია ხუდაფულია. შედალოცვილო, თუ შენ ფქვილს ასუბსიდირებ, წინა მაგალითი რო დაასუბსიდირე და რო იყიდე ეს მარაგები რო გააკეთე და მერე წაგებით რო ყიდდი. იმაზე პასუხი ვინმე მაგო? საერთოდ არიციან მართო ამათ. ზეთები რო იყიდეს და რო რაც აიღეს ის და იაფად რო ყიდდნენ, მერე გამაგები ერთი კაცო. იყიდეს ერთ ფასად, მერე გაყიდეს და მერე მაშინ რო იყო რაღაცებს რო იყიდნენ, სიგიჟე რო იყო რაღაცა კურსების დაფინანსება. ანუ ვიღაცამ ამაზე ხო მიხვდე რო ეს არ მუშაობს, არა? ხო და ანუ გამოდის რომ შე როდესაც კერძოს ავალებ ამ ხალხის გამოყვებას და თან ეუნები რომ არ მოიგო კაცო ის კერძო იმიტომ არის რომ იმან უნდა მოიგოს და თუ გინდა რომ არ მოიგოს სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ეს ამიტომ ვიძახი სახელმწიფო თუ მე მზღუდავ სახელმწიფომვე იზრუნოს ჩემ გამოყვებას არაკეთებენ არაფერს და ვიცი აი ლოგიკაში არ არის რას დღეს ფულად საკრედიტო პოლიტიკა ამ ქვეყანაში მიმართული არის მხოლოდ და მხოლოდ სპეკულაციური კაპიტალია დღეს დიდრებისთვის მარტივად გეტყვით იმ დღეს თქვა იმ ბანკირმა და თქვა აბს წამოწდა ალბათ რა ვიცი დეპოზიტებთან მიმართებით ბატონ რო აღარ რჩება ყველაფერზე ნუ მესაუბრები ბიჭო ყველაფერზე ნუ გესა კრიზისია იმ ხალხს ფული რო უდებს დღეს ბანკიდან როგორია არ უდებს უთხრა თავარმა ბანკირმა ქვეყანაში უთხრა რომ თქვენი იმიტომ რომ ბუღალტერიითა გაკეთებული მოგება წაგებების ბალანსები უხადია და სად არის კაცო მე თუ არ მუშაობ ფულს როგორ დავაბრუნო მიმართე მასე ბიძინა ივანიშვილი არაფერს არ მიმართო მე ივანიშვილს არა ეხა დღეს თავარი აქტორი ამ ქვეყანაში ივანიშვილი აღარ არის ხალხია ხალხმა უნდა გაიგოს და ხალხმა უნდა მიხვდეს რომ აი ამ პოლიტიკით აი ამ კინკლაობით აი ამ იმითი ლანძგვით არაფერი არ გამოვა თქვენი გადასაწყვეტი არის ეს ქვეყანა როგორ წავა ისე გამოდის რომ შეხავს მოუწოდებ შევცვალოთ ეს ხელისუფლება აბა ამიდია ეს არსებობის უფლება აქვს და ხალხმა მას მოპარე არჩევნები ცვლილებები მას უნდა და არ მიცეს ცვლილებები და აბა ვის უნდა მიმართო ხო და აი ხალხო აბა ყობახიძეს უნდა უძა ხო რომ მოდი და არჩევნები არ ჩაგიტარებს ჩაატარებს აბა რა ახლა ვიღაცა მას რონდომებოდა არჩევნების ჩატარება ჩაატარებდა სხვათაშორის ეხლა შეშველების დროს დათო ბაჭები მასალე დათო ერთსაც გაზ უნდა დავამთავრო ეთერი მაჩვენა აგერ ესე იგი თელი აი ასობით 300 რაღაცა უბანში როგორ ჩამოაჭრეს დათო და ნოლები დაუწერეს სხვათაშორის
მე ჩორის დონეზე ვიცი რომ რაღაცა შეხვედრაზე გიდო და ესე თქვა შეგეჯანჭღარებინა მაგ ვიჭი და მოგეს რომ ერთი კაცო არ არის ეს სორი ძალიან ცუდი არჩევნები ჩატარდა მე ვიცი რა ხო ძალიან ხო იცით ახლა კოცებში ვინც ძალიან ბევრი აქეთ მოგიყვება ისეთ საშინელებებს გვაკეთებინა და ბრძანება ყოფილა რომ ნოლები დაწერილიყო ტრიბუნის გაყოლებაზე ნუ რა არის ეს აი ესა ეს ხობახიძე იყო შტაბის უფროსი და საზღრობა ეს არ შეიძლება ესეთი არჩევნები ჩაითვალოს არჩევნება და კარგი აი აიღებენ სამშაბათს ახლა აი ბერიას აშენებულ შენობას რო სამშაბათს არ პარასკევს ის ბოდიშ პარასკევს ხო პარასკევს უნდა ხო და რა გვინდა ესეთი პარლამენტი რომელიც რეალურად ხალხზე არ იფიქრებს მე არ ვიცი აი გაოგნებული ვარ რა თუნდაც ეს ძალაუფლება და რომ გააგრძელონ წერა რამოდენიმე ადამიანი რა თქმა უნდა რამოდენიმე ადამიანი ყო იმ პარლამენტში ქართულ ოცრებაში ვისაც რაღაცა მეტნაკლებად ესპოდა და არც ერთი აღარ არის ყველა გამოყრილია გაუშვე ენზელა მაჭავარიანის გააგდეს ენზელას არ არის მე მგონი ხო არა სია შემეწოდა საწალი რა გულწრფელი ისე თავი რა არის თავი არის ერთი რამ რომ ჩვენი გადარჩენის ბერკეტები ისო ჩვენ ხელშია რა ნუველოდებით რომ ვიღაცა მოწყალეთ და არა ხო როგორც ჩანს არაფერს არ გააკეთებს ზოგიერთი მე სამწუხაროდ ვერც ოპოზიციონერი ვერათვით ცნობიერებს და რაღაცა გონია რომ ეს თავისით ესე მათი ჭიდაობით და მათი პიმპონგით წავა ეს ქვეყანა სადღაც და ადგილობრივ არჩევნებ ვერ მივალთ ვერანაირ არჩევნებამდე იმიტომ რომ შიერი ხალხის გაჩერება გამოკეტვა სახლებში პრაქტიკულად შეუძლებელია აი ხა 24 რომ გააღებენ თავის ყუაში რა სიზავე პირიქით ახლა შეწყვიტონ უნდა აი ამ პირის ბოლოს მაინც შეწყვიტონ რა ისა ეს ტრანსპორტის დაკეტვა და მაღაზიები გახსნა არა 24 დეკემბერს აპირებენ გახსნა საფათო მაგრამ ერთი კვირითაო და ერთი რამე არის სულელია ახლავე გახსნა კატასტროფა რა არის იცით კიდე უარესი გამაღიზიანებელი რო იქნება სახლიდან რომ გამოგიშვებენ და ვერ ეჭარ სახლიდან რომ გამოგიშვებენ და ფული რო არა გაქვს არაფერი საყიდელი აი ვერა ხვდებიან ეს დებილები და ის კიდე ვისა 100 მყიდველი რო ყავდა დღეს რო 5 მყიდველი ეყოლება და იჯარა და ის რო იგივე ექნება გადასახდელი ამას რა ფას დაადებს ხო უნდა წარმოიდგინო იმიტომ რომ კოლაფსში შევდივართ რა და ეგა საშენება დათო ჭიჭინაძე გახდა ჩვენი სტუმარი რიგრიგობით ჭამე თუ კიდე кай არ გვეუნებია რა აი მე ეს აიც არ შეიძლება უკვე ესეთი ისა დათო მართა გამწარებული ვარ აი გუშინ ეს საბა იყო აქ ჩემთან ბოვაც ფაქტიშკა დაშვებია და იქედან მოყოლებული დაულია ყველა ვულკანიზაცია და დაკეტილი იყო დასოსის გაბერვა უნდა და როგორ შეიძლება ესეთ რაღაცების დაკეტვა აი მართა არ შეიძლება დათო აი სახელოსნოები ელექტრომოწყობილობების რემონტები ყველაფერი გააჩერეს არ არიან სორი იმას ყოველდღიური ლუკვაპური ქონდა და ეს ყველაფერი გააჩერეს ეგ ეგ მოუთმენია ჩვენ ვილაპარაკოთ თქვენი ფიქრით ჩვენ ვილაპარაკოთ 10 იანვრის მერე აი მე ხანდა მივაქციო მე პირადად აი გული მისკდება ახალწამდე როგორ მივა 10 იანვრის მერე ვილაპარაკოთ საერთოდ ზოგადად მადლობა მადლობა დათო იმ პრობლემებზე რომელიც იქნება დათო ჭიჭე იყო ჩვენი სტუმარი ტრიბუნას ლიდერი და მართა არა გვაქვს კარგი პერსპექტივა და რისი მედით შედიან ესენდე ბედობლათები ახლა დაждებიან კიდევ აი მე რა საშინელება საჩვენო კოდექსს მივიღებთ ისტორიულს ეს ვირ მიგაღებინებს რა შეცვლიათ რეალურად სხვა ფაქტიურად ის კოდექსი საყედებს და ის აინტერესებს საერთოდ ვინ მეა წი ვინ იქნება პარლამენტში ვინ არის ხალხსა ყოველდღიური გადარჩენის პრობლემა და რო სწავენ ის ადამიანები კითხვას აი თქვენ რას გავიკეთებთო ვერავინ პასუხს ვერ აძლევს ეს მისცემენ აი ესეთი გეკრებათ პარლამენტი აგერ პარასკევს და შევხედოთ რა იქნება მადლობა ხალხო რო გვისმენდი და აი სა დაგველოდეთ აი ბარიერში ნინოსთან პრინციპ ზამზიმე თემებზე იქნება საუბარი კარგად იყავით ხვალამდე ნახვამდე